ეროვნული ჩემპიონატის დაწყებამდე ქუთაისის ტორპედომ ბოლო საკონტროლო შეხვედრა გამართა გუნდმა საკუთარ მოედანზე ხელოჩაურის მაჭახელა მიიღო. შეხვედრა მასპინძელთა სრული უპირატესობით 6-0 დასრულდა. შეხვედრის დაწყებამდე წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ტორპედოს პრეს სამსახურის თანამშრომლის აკაკი ჩიბურდანიძის ხსოვნას, რომელიც რამდენიმე დღის წინ ტრაგიკულად დაიღუპა. ბოლო თამაში იყო და წარმატებით ვითამაშეთ ბიჭებო და იმედია ჩემპიონატის გაგრძელდება ეს. ადავა ჩემპიონატში და ვეცდებით რომ ყველა თამაში მოვიგოთ. ვამოფედო რომ ყველა ბიჭებმა ყველაფერი გავაკეთეთ. ეს თამაში ბოლომდე მიგვეყანა და მოვიგო.